მოცემულია ნახაზი პითაგორას თეორემის დასამტკიცებლად. მოდი გავხსენოთ ზოგადად რა იყო პითაგორას თეორემა. ესე იგი, მე თუ მაქვს რაღაცა მართკუთხა სამკუთხედი, ეს ვრცელდება ნებისმიერ მართკუთხა სამკუთხედზე, არ აქვს მნიშვნელობა მის გაბარიტებს და მის ზომებს. მოდი აღვნიშნოთ მცირე კათეტი 10, ნუ დიდი კათეტი აღვნიშნოთ ბ-ი და ჰიპოტენუზა აღვნიშნოთ c-ი. ესე იგი, პითაგორას თეორემა გვეუბნება იმას, რომ c-ს კვადრატი, ანუ ჰიპოტენუზის კვადრატი ნებისმიერ მართკუთხა სამკუთხედში უდრის მისი კათეტების კვადრატების ჯამს. შესაბამისად, აი ეს ნახაზი, ანუ ამ ნახაზის გამოყენებით ჩვენ შეგვიძლია დავამტკიცოთ ეს თეორემა და როგორ. ესე იგი, მოდი დავიწყოთ პირველ რიგში, პირობა წავიკითხოთ, ანუ მოცემულია ნახაზი პითაგორას თეორემის დასამტკიცებლად და გვაძლევენ ესეთ ნახაზს. გვაქვს რაღაცა კვადრატი და ამ კვადრატში არის ჩახაზული კიდევ ერთი კვადრატი. ასევე აი ეს კვადრატი რა ნაწილებად იყოფა ამ შეხების წერტილებით, ჩვენ გვაქვს უკვე მოცემული, ეს არის a, ეს არის b. შესაბამისად, ანალოგიურად აქაც იქნება b, აქაც იქნება a, b, a და ანუ ასე შემდეგ. შემიძლია დავაწერებ არ 4-ვე გვერდს, a და b ნაწილებს და საბოლოო ჯამში ასევე მოცემული მაქვს მცირე ჩახაზული კვადრატის გვერდიც. მოდი დავიწყოთ. პირველ რიგში ვიფიქროთ დიდი, ესე ვთქვათ, შემოხაზული კვადრატი უწოდოთ დიდ კვადრატს, ხოლო პატარა კვადრატს უწოდოთ ჩახაზული. და დავიწყოთ დიდი, ანუ შემოხაზული კვადრატის ფართობით, ანუ ეს ნუ მოდი ესეთი რაღაც გავაკეთოთ. ანუ ეს ერთი იყოს დიდი კვადრატის ფართობი, ეს იქნება, ანუ აი ამ გვერდის კვადრატი. და ეს გვერდი არის a-ს დამატებული b, ანუ უდრის a + b-ს კვადრატს. და რომ გავშალოთ ეს, ანუ რომ გავხსნათ ეს კვადრატი, ჩვენ ვიცით, რას უდრის a + b აყვანილი კვადრატში, ეს არის პირველი შესაკრების კვადრატს დამატებული, ნუ მეორე შესაკრების კვადრატი და დამატებული, ანუ მათი ნამრავლი, ოღონდ ორჯერ აღებული, ხო? ანუ გაორკეცებული ნამრავლი პირველისა მეორეზე, ესე ოფიციალურად რო ვთქვათ, მაგრამ 2ab, ანუ a კვადრატს + 2ab + b კვადრატი. ეს რაღაცა გამოგვივიდა საბოლოო ჯამში. შესაბამისად, ეს არის s1. ახლა მოდი ვიფიქროთ, რისი ტოლი არის აი ეს პატარა კუბის ფართობი, ანუ s2 უდრის პირდაპირ c კვადრატს. მაგრამ სხვანაირად რო ვიპოვოთ, ანუ მთლიანი აი შემოხაზული კვადრატის ფართობი, მე რა მჭირდება, ანუ მთლიანად აი რა ნაწილებადაც არის დაყოფილი, ხო, ეს ჩემი კვადრატი, ეს თითოეული ნაწილის ფართობი რო ვიპოვო და რო შევკრიბო ერთად ეს ყველაფერი, ხო, ამ შემთხვევაში მე ძალიან მარტივად ვიპოვი მთლიანი შემოხაზული კვადრატის ფართობს. ანუ ეს დაახლოებით იგივე პრინციპი არის, აი არ აქვს მნიშვნელობა, ანუ რა გეომეტრიულ ფიგურაზე არის საუბარი, აი მაგალითად ეს არ არის ამოზნექილი მრავალკუთხედი. ეს არის შეზნექილი, როგორც ხედავთ, ხო? მაგრამ რამდენ სეგმენტადაც არ უნდა დავყვა ეს, აი რამდენი ნაწილიც არ უნდა შემოვიტანო შიგნით, ხო? აი მაშ არ აქვს მნიშვნელობა, მე თითოეულის ფართობი ცალ-ცალკე რო ვიპოვო თავისი სპეციფიკური რაღაცა ფორმულებით 1000 კიდე აი ძალიან რო დაუწვრილმანდი და უამრავი შიგნით უამრავი ფიგურა რო აღმოვაჩინო, მოკლედ აი მათი ესები რო შევკრიბო საბოლოო ჯამში, მთლიანად აი ესების ჯამი მომცემს რა თქმა უნდა მთლიანი ფიგურის ფართობს. შესაბამისად, აქაც უკვე 1, 2, 3, 4, 5 ფიგურა მაქვს. ანუ აქ არის 2 უბრალოდ 4 ერთმანეთის ტოლი მართკუთხა სამკუთხედი და მაქვს 1 ჩახაზული კვადრატი. შესაბამისად, მე შემიძლია ვიპოვო 1 აი ამ 1 მართკუთხა სამკუთხედის ფართობი, გავამრავლო ის 4-ს, რაც მომცემს აი ამ დაშტრიხულ სივრცეს, ან არეას, ასე შეგვიძლია უწოდოთ. და ამ ყველაფერს შევავსებთ უკვე საბოლოო ჯამში, აი ამ კვადრატით და მივიღებთ დიდ კვადრატს. ანუ სულ ეს არის. შესაბამისად, ესე იგი, მე მჭირდება, ანუ ან ეს ვარიანტი მთლიანად აი ჩვეულებრივ a + b-ს პოვნით, ან პირდაპირ, ანუ ვიპოვი ამას, მაქვს 1 მცირე კათეტი ვიცი, დიდი კათეტი ვიცი და ერთადერთი რაც დამრჩენია ეს სამკუთხედისა, ეს არის a გამრავლებული b-ზე და გაყოფილი 2-ზე. მაგრამ მე რო ვიპოვო ეს 1 ამ შემთხვევაში მჭირდება, მოდი ზევით დავწერեմ ყველაფერს, ანუ ეს 1-ის საპოვნად, ანუ დიდი კვადრატის ფართობის საპოვნად მჭირდება რა? 1 მართკუთხა სამკუთხედის ფართობი, ანუ ეს არის AB-ს ნახევარი. ეს უნდა ავიღო მე 4-ჯერ, იმიტომ რომ 4 ერთმანეთის ტოლი ესეთი მართკუთხა სამკუთხედი მაქვს, ანუ ეს გამრავლდება 4-ზე, რომელსაც დაემატება უკვე საბოლოო ჯამში აი ეს ჩახაზული კვადრატი, რაც საბოლოო ჯამში მთლიანად მომცემს მე დიდ კვადრატს. ესე იგი, ამის ფართობი რადგან არის s2, რადგან არის c კვადრატი, გამომივიდა საბოლოო ჯამში, რომ აი დიდი კვადრატის ფართობი ყოფილა იგივე, რაც მოდი ამას შევკვეცავ. ეს ყოფილა იგივე, რაც c კვადრატს + 2ab. მაგრამ ეს ასევე უნდა გავუტოლო მე აი პირველ ფორმულას, იმიტომ რომ მივიდე პითაგორას თეორემის ჭეშმარიტებამდე და ანუ ეს გაუტოლდება a კვადრატს + b კვადრატს
პლუს 2ab-ს. ეს საკმაოდ ჭეშმარიტი ტოლობაა, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ ერთი გზით ვიპოვეთ დიდი კვადრატის ფართობი და შემდგომში მეორე გზით. ეს იყო ნაწილ-ნაწილ აწყობის გზით და ეს იყო მთლიანად, ანუ ჩვეულებრივ გვერდი ვიცი, მე და ამ გვერდს ავიყვან კვადრატში. შესაბამისად, აი ეს ტოლობა, ზუსტად აი ეს ტოლობა ამტკიცებს პითაგორას თეორემას, რადგან საბოლოო ჯამში, როცა მე უკვე შევკვეცავ 2ab-ს, იმიტომ რომ ტოლობის ორივე მხარეს მაქვს 2ab, და მრჩება რა? ჩვეულებრივ უბრალოდ პითაგორას თეორემა მრჩება და პითაგორას თეორემა მეუბნება მე, რომ c-ს კვადრატი უდრის a-ს კვადრატს პლუს b-ს კვადრატი. და ნუ დამტკიცებულია პითაგორას თეორემა, მაგრამ ამოცანა რას გვეკითხება? ანუ ამოცანა გვეკითხება სხვა რამეს. რომელი წინადადებები გამოიყენეთ თეორემის დასამტკიცებლად? ანუ ყველაფერი რაც გამოვიყენეთ, უნდა იყოს აღნიშნული აქ მოქვს 1, 2, 3, 4 სავარაუდო პასუხი. ესე იგი, სამკუთხედის ფართობი უდრის 1/2 ab-ს. გამოვიყენეთ ეს? რა თქმა უნდა გამოვიყენეთ, აი როგორც ხედავთ, აი აგერ ეს სამკუთხედის უდრის 1/2 ab-ს. შესაბამისად, მე ამას შემოვხაზავ აუცილებლად, აღვნიშნავ, რომ ეს გამოვიყენეთ. რაც შეეხება შემდეგს, 4-ვე სამკუთხედი ტოლია, ანუ მოცემული მაქვს აი ეს სამკუთხედები, ეს რა თქმა უნდა გამოვიყენე, იმიტომ რომ მოდი ერთ ამისევით ავწევ ამას, გამოვიყენე რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი სამკუთხედის ფართობი გავმრავლე 4-ზე და დავუმატე კვადრატის ფართობი. რათა შემდგომში ეს გამეტოლებინა აი ამ პირველი გზისთვის, რომ შემდგომში დავემტკიცებინა უკვე პითაგორას თეორემა. შესაბამისად, ესეც რა თქმა უნდა გამოვიყენეთ, ანუ ამასაც აღვნიშნავ. ჩახაზული კვადრატის ფართობი არის შემოხაზულის ნახევარი. აქ არასდროს მიზერია, შემოხაზულის ნახევარი a, მოხსრავად. ანუ ჩახაზული კვადრატის ფართობი არის შემოხაზული კვადრატის ნახევარი. ნუ ეს ჩვენ არ გამოგვიყენებია, რეალურად არც დაგჭიროებია, შესაბამისად ეს აღარ გვინდა, ამიტომ ამას გადავხაზავ. ეს არ გამოგვიყენებია, რაც შეეხება მეოთხე ვარიანტს, დიდი ალბათობით ეს გამოვიყენეთ. რადგან ანუ ერთი უარყოფითი პასუხი უნდა იყოს, ან ერთი პასუხი უნდა ავირჩიოთ, ასე ვთქვათ. შესაბამისად, შემოხაზული კვადრატის ფართობი მიიღება ჩახაზული კვადრატის და 4 მართკუთხა სამკუთხედის ფართობების ჯამით. რა თქმა უნდა, როგორც აი ეს აქ აღვნიშნეთ, ანუ თუ მაინტერესებს რაღაცა მრავალკუთხედი, ამ შემთხვევაში და თუ მაქვს ისეთი დაყოფილი რაღაც უამრავ მრავალკუთხედებად კიდევ მათი ფართობების აჯამვით მიიღება მთლიანი აი ეს დიდი მრავალკუთხედის ფართობი და ზუსტად ეს გავაკეთეთ ჩვენც აი ეგერ დაყოფილი გვაქვს სხვადასხვა ფიგურებად, შესაბამისად შემოხაზული კვადრატის ფართობი მივიღეთ ჩახაზული კვადრატის, ანუ S2-ით და 4 მართკუთხა სამკუთხედის ფართობების ჯამით. ზუსტად ის, რაც უკვე ბოლოს დავწერეთ, ხო? აი ეს ჯამი გვეუბნება სწორედ ამას, ამიტომ ესეც გამოვიყენეთ, შესაბამისად ამას მე შემოვხაზავ და ანუ მაქვს სამი ვერსია პასუხებისა, რომელიც მე გამოვიყენე თეორემის დასამტკიცებლად და ერთი, რომელიც არ გამოვიყენე. სულ ეს არის ეს ამოცანა. გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. ესე იგი, შემდეგი ამოცანა რას გვეუბნება? მართკუთხა სამკუთხედის ჰიპოტენუზა უდრის 5-ს. მცირე კათედი არის 2 და იპოვეთ დიდი კათედის სიგრძე. ნუ ეს არის უბრალოდ პითაგორას თეორემის გადამღერება, ასე ვთქვათ. ანუ მოდი მაინც ავაგებ მართკუთხა სამკუთხედს და ვისაუბროთ ამ მართკუთხა სამკუთხედზე. ესე იგი, მაქვს ანუ რამე კონკრეტული ფორმა არ გვჭირდება ჩვენ ამ მართკუთხა სამკუთხედებს, თავარია რა ესეთი. ნუ დაახლოებით იგრძნობოდეს რომ ეს არის მართკუთხა სამკუთხედი, ანუ ერთი მართიკუთხე გვიზის c-სთან და გვეუბნებიან რომ ჰიპოტენუზა არის 5, მცირე კათედი არის 2 და უნდა ვიპოვოთ დიდი კათედი, ანუ ეს იყოს რაღაცა x-ი. გავიხსენოთ წინა ამოცანაშიც რაც ვისაუბრეთ და რაც დავამტკიცეთ, რომ მართკუთხა სამკუთხედში არ აქვს მნიშვნელობა მის ზომებს, მის გაბარიტებს, მის ფორმას, უბრალოდ ძალიან ჩვეულებრივ, ესე იგი კათედების კვადრატების ჯამი არის ჰიპოტენუზის კვადრატის ტოლი. ანუ მე cb-ს კვადრატს რო დავუმატო ac-ს კვადრატი, ამან უნდა მომწეს მე ab-ს კვადრატი. შესაბამისად cb არის 2, ანუ 4-ს დაემატება ac-ს კვადრატი, ანუ ამ შემთხვევაში x-ით აღვნიშნეთ ac და ab-ს კვადრატი იქნება 25. ანუ გამომივიდა რომ x კვადრატი ეს არის 25-ს მინუს 4 და არის 21 და გამომივიდა x კვადრატი უდრის 21-ს. შესაბამისად მე რომ კვადრატული ფესვი მოვდო ტოლობის ორივე მხარეს, დამრჩება რომ x-ი არის კვადრატული ფესვი 21-დან. მოდი ამას დავაწერ, მაგრამ რომ ეს უდრის კვადრატული ფესვი 26-დან, 21-დან. და ნუ სულ ეს არის ეს ამოცანა, ეს ამოცანაც გავიარეთ. გადავიდეთ შემდეგზე, უცოტა მარტივი ამოცანა იყო. ნუ აქაც ამოსავალი წერტილი არის მართკუთხა სამკუთხედი, ალბათ მიხვდებით. მოვხაზავ ამ მართკუთხედს და დავიკვირდით ამოცანის პირობა. აშენებენ ახალ მილსადენს, რათა გაიყვანონ ნავთობი ერთი პუნქტიდან მეორეში. ნახაზზე ნაჩვენებია ძველი მილსადენი და ახალი, ანუ ძველი მილსადენი იყოს ჩვეულებრივ ძალიან სწორხაზოვანი, აქ გადიოდა ნავთობი
მიდიოდა, ანუ მიმართულება ყოველ შემთხვევაში არ ვიცით, მაგრამ მოდი მივიჩინოთ, რომ ესე მიდიოდა, მაგრამ შემდგომში უკვე როცა მოხდა ალბათ განახლება, გაიყვანეს ახალი მოსადენი, რომელიც აი ესე შეუერთდება, ალბათ მიხვდებით. ანუ წყალი წამოვა ესე, უბრალოდ ნავთობი და გავა ესე. ამაშია საქმე. ეხლა რას გუკითხებიან, ანუ რა მანძილს გადიოდა ნავთობი ახალი მილების ჩამონტაჟებამდე. საუბარია, ანუ ახალი მანძილი ვიცით ჩვენ, ვიცით რომ ეს მილი არის 10 მეტრი სიგრძის, ნუ შემდგომში ეს მილი არის 5 მეტრი, დავაწერე, აქედან გარედანაც აქ არის 10 მეტრი, მაგრამ გვაინტერესებს აი ძველი მანძილი, ანუ ეს არის ახალი. რეალურად მოდი გავიხსენოთ ვექტორული ესეთ ცნება, ანუ ეს იყოს a ვექტორი, ეს იყოს b ვექტორი, ეს იყოს c ვექტორი. ანუ a ვექტორს რო b ვექტორი დავუმატოთ, მივიღებთ c ვექტორს. ამ შემთხვევაში ახალი მილი გადის სწორედ ამ მანძილს, a ვექტორს დამატებული b ვექტორ მანძილს, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს აი c ვექტორის მიერ გავლილი მანძილი, ანუ პირდაპირ რო წავსულიყავით და არ აგვეხვია ასე მაღლა. შესაბამისად, აქაც მე ძალიან მარტივად ვიყენებ პითაგორას თეორემას, იმას რომ კათეტები ვიცი და შემიძლია ვიპოვო ჰიპოტენუზა და სწორედ ეს ჰიპოტენუზა არის ჩემი ძველი მანძილი, შესაბამისად, მოდი დავწეროთ რომ ძველი მანძილი, ანუ ჩვენი მოდი x-ი დავარქოთ ამას, x-ის კვადრატი უпростоად უდრის 10-ის კვადრატს დამატებული 5-ის კვადრატი. ანუ გამომივიდა რა? ეს არის 100 და მას მე დავუმატე 25, ანუ გამომივიდა საბოლოო ჯამში x-ის კვადრატი 125. ჩვენ კი ვიცით რომ 125 მიიღება 25-ის 5-ზე გამრავლებით. შესაბამისად x-ი ეს იქნება, ანუ 25-დან როცა ამოვა ფესვი კვადრატული, ეს იქნება 5 ფესვი 5-დან. იმიტომ 25 ჯერ 5 მაძლევს საბოლოო ჯამში 125-ს. მოდი გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. ცოტა აქეთ გადმოვალ მარჯვნივ. ესე იგი, ნახაზზე ნაჩვენებია ნიკას მიერ შესრულებული გარდაქმნები. თქვენი აზრით რა გარდაქმნას აწარმოებს ნიკა? ანუ მოდი ჯერ დავფიქრდეთ ზოგადად რა არის ნახაზზე დახაზული და რა დახაზა ნიკა. ანუ დახაზული არის რაღაცა L წრფე და ასევე დახაზულია მეორე წრფე, რომელიც კვეთს L-ს, მაგრამ ნუ ამას არ აწერია სახელი და აწერია აგერ არის P წერტილი დასმული და ამ წერტილიდან როგორც ხვდებით, მოხაზული არის რაღაცა რკალი. ეს რკალი გვიკვეთს ჩვენ ორ წერტილს, ანუ ერთი გადაკვეთის წერტილი აქვს აი ამ წრფესთან, ხოლო მეორე L-თან. ნუ არ არის გაგრძელებული, თორემ ნუ თითოეულს ორჯერ გადაკვეთდა, რომ მთლიანი წერტილი ყოფილიყო, მაგრამ აი ეს რკალის რა ნაწილიც არის ნაჩვენები, ესე იგი, ერთ წერტილში კვეთს აი ამ წრფეს, მოდი ამას დავაწერე A წრფეს და მეორე წერტილში კვეთს L წრფეს. შემდგომში ანუ აქაც არის რაღაცა რკალი და ეს რკალი არის სწორედ აი ამ გადაკვეთის წერტილიდან მოხაზული, როგორც ხედავთ, ხო? მაგრამ ამის შემდეგ არის აღებული რაღაცა P წერტილი, ოღონდ ზუსტად იგივე არის რადიუსი, ანუ აქ ფარგალი რო ჩაასო. მოდი დავხატო აქ ფარგალს. ანუ აქ რო დაასო ფარგალი. ეს ფარგალი არ დაუკეთავს, ესე გადმოიტანა ზუსტად იგივენაირად. და ისევ მოხაზა, ხო, ამ ფარგლით ეს რადიუსი. მოხაზა და შემდგომში აი ეს გადაკვეთის წერტილი მან ისევ და ისევ აიღო, ანუ ეს რატომაც შეესაბამება ამას ჩემი აზრით და შემდგომში აქ დაასო უკვე ფარგლის წვერი და მოხაზა ზუსტად იგივე. ანუ რაც იგივე გააკეთა, რაც აქ უბრალოდ, ანუ ის თუ გააკეთა რაღაცა A წერტილში, ამ შემთხვევაში ზუსტად იგივე ოპერაცია მან გააკეთა P წერტილში. და რას უნდა ნიშნავდეს ეს? მოდი დავფიქრდეთ, ანუ ეს გადაკვეთის წერტილი გვაძლევს L წრფეს. შესაბამისად, ანუ ანუ A და გადაკვეთის წერტილი ამ რკალების გვაძლევს L წრფეს. და როგორც ხედავთ, ის P წერტილზე აკეთებს ზუსტად იგივეს, ანუ P-დან ისევ და ისევ იგივე პრინციპით ორი რკალი არის გავლებული და ისევ ერთი გადაკვეთის წერტილი გვაქვს, ანუ ჩემი აზრით, პირადად ჩემი აზრით, ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ ანუ ნიკას სურს რომ გავლოს, მოდი უფრო ზუსტად ვეცდები რომ გავალო, ნიკას სურს რომ P წერტილზე გავლოს L-ის პარალელური წრფე. სწორედ ეს არის ნიკას მიზანი, რადგან ანუ აქ რა ოპერაციას ჩაატარა, მან ეს ოპერაცია გადაიტანა, ანუ AP მონაკვეთით, შესაბამისად, ასე ვთქვათ, წრფეც წაჩოჩებულია, ესეთ ასოციაციას ტოვებს, ანუ ეს ორი წრფე გამოვა ერთმანეთის პარალელური. შესაბამისად, ნიკა ცდილობს, რომ P წერტილზე ააგოს L წრფის პარალელური ახალი წრფე. ნუ ეს იყო ეს ამოცანა და მოდი ვნახოთ კიდევ ერთი ამოცანა, რომელიც აფეხურია საჭირო პირველ რიგში მედიანის ასაგებად.
მედიანა არა, მოგეცრავად. აქ საუბარი არის ბისექტრისაზე. რომელიც საფეხურია საჭირო პირველ რიგში ბისექტრისის ასაკებად. ანუ ბისექტრის არა არის. თუ მაქვს მოცემული რაღაცა კუთხე, რაღაცა ალფა კუთხე და მე მინდა რომ ალფა კუთხის ბისექტრისა გავავლო, ამ შემთხვევაში მე ეს ბისექტრის ალფა კუთხეს გამიყოფს ორ ერთმანეთის ტოლ კუთხედან, ანუ ბეტა პლუს ბეტა უდრის ალფას. ანუ ეს კუთხე უდრის მეორე კუთხეს. ეს იმის დამსახურებაა, რომ მე გავავლე აქ ბისექტრისა და არა მედიანა, ეს იყო პირობის შეცდომა პირობაში. მოდი გავაგრძელოთ. ესე იგი, მაქვს რაღაცა მოცემული, აი, მოდი ამას დავაწერე A წერტილს, შესაბამისად მოცემული მაქვს 100-თან მდებარე კუთხე და რა გააკეთე, ანუ ამ ნახაზზე რა არის გაკეთებული. ესე იგი, A წერტილზე არის დასობილი ისევ და ისევ ფარგლის წვერი. ესე გვაქვს რაღაც ფარგლის წვერი. და ანუ არ აქვს მნიშვნელობა, ანუ რა სიგრძე იქნება, რაღაცა წერტილი არის დასმული და ამ წერტილიდან არის მოხაზული რკალი. შესაბამისად იმედია დამეთანხმებით, რომ ეს AB უდრის AC-ს, იმიტომ რომ ორივე არის აი ამ რკალით შედგენილი წრეწირის რადიუსი, შესაბამისად AB უდრის AC-ს და შემდგომში, ანუ ეს, მოდი ამას დავაწერე რაღაცა A-ს ხივის, ამას დავაწერე B-ს ხივის და თითოეულ ხივზე მე გამიჩნდა, ანუ კიდევ ერთი წერტილი A-ს გარდა და სწორედ აი ამ წერტილებში არის უკვე ჩასობილი ფარგლის წვერები და მოხაზული არის ორი რკალი. და ეს ორი რკალი როცა გადამიკვეთს ერთმანეთს, სწორედ აი ამ წერტილს რო შევაერთებ მე A წერტილთან, A წერტილით და ამ წერტილის შეერთებით მიიღება ბისექტრისა, რომელიც ანუ თანაბრად გამიყოფს აი ამ ორ კუთხეს. ანუ BA, ну ამას დავაწერე K, BAK კუთხე იქნება KAC კუთხის ტოლი. და სწორედ ეს არის, ასე ვთქვათ, ბისექტრისა. მაგრამ პირველ რიგში რას გვეკითხებიან? ანუ რომელი საფეხურია საჭირო პირველ რიგში, ანუ სულ პირველად რითი დავიწყეთ ეს ყველაფერი. პირველად ეს ყველაფერი დავიწყეთ, ანუ აი ამ A წერტილზე რო ჩავასეთ ფარგალი, მოვხაზეთ რაღაცა რკალი, რომელმაც გამიჩნდა ორი წერტილი და სწორედ ეს ორი წერტილი არის საჭირო უპირველესად ბისექტრისის ასაგებად.